ქედაში განმეორებითი სტიქიის შედეგები ცნობილია. უხმანალეკმა მუნიციპალიტეტს ამ ეტაპზე 87000 ლარის ოდენობის ზარალი მიაყენა. განვითარდა რამდენიმე მეწყრული პროცესი. სოფელ ჯალაბაშვილებში 21 ოჯახი ამ დრომდე გარე სამყაროსაა მოწყვეტილი. აქ უამინდობისას შიდა სასოფლო გზაზე მეწყერი ჩამოწვა. მობილიზებულია მძიმე ტექნიკა, რომელიც საავტომობილო გზებს მიწის მასისგან ათავისუფლებს. გამგებელი განმარტავს, რომ სტიქიის მასშტაბებიდან გამომდინარე სალიკვიდაციო სამუშაოების ჩატარება ადგილობრივი ბიუჯეტით ვერ მოხერხდება. ბაზე დახმარებისთვის რეგიონის მთავრობას მიმართავს. ჩვენი გადამღები ჯგუფი იმყოფება დღეს ქედაში და უფრო უცლად თემის დეტალებს მაცნეს მთავარ გამოშვებაში შემოგთავაზებთ. დაახლოებით ხუთ სოფელში განვითარდა მეწყრული მოვლენები. ხაშტაგის მიხედვით 87000 ლარს აღწევს მიყენებული ზარალი. ასევე პრობლემატურია ქვედა მახუნცეთში ნიგალიძის, მალხაზ ნიგალიძის სახლი. იქ ჩვენ გასულ წელს მოგეხსენებათ, ორი დღის განმავლობაში იყო ბათუმი ახალციხის გზა ჩაკეტილი. იქ დავიწყეთ ჩვენ აღდგენითი სამუშაოები სახლთან, მაგრამ ეხლანდელი ნაპრალები მიგვითითებს, რომ აუცილებელია დამატებითი გეოლოგიური შესწავლა. ხვალისთვის გეოლოგები მოწვეული იქნებიან, შეისწავლიან მალხაზ ნიგალიძის სახლს და იმის მიხედვით განსაზღვრავთ დამატებით სამუშაოების და ფინანსების საკითხს.